მაქსიმუმ 2016 წლისათვის საქართველოს მოქალაქეები ევროკავშირთან ვიზით მიმოსვლას შეძლებენ. განცხადებას, რომელიც ალექსი პეტრიაშვილმა გააკეთა, საზოგადოებაში დიდი გამოხმაურება მოჰყვა. ვიზის ლიბერალიზაციის პროცესი ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში დაიწყება და ეტაპობრივად განხორციელდება. აქტიურად განიხილავენ იმ შესაძლებლობებსაც, რომელსაც ქვეყანა დოკუმენტზე ხელის მოწერის შემდეგ მიიღებს. ინსტიტუციური ურთიერთობების ჩარჩო ამაზე, ვთქვათ, მჭიდრო და ამაზე ძლიერი ევროკავშირთან ურთიერთობებში არ არსებობს. ეს არის ინსტრუმენტი, რომელიც თვითონ ევროკავშირთან ამარტივებს ურთიერთობებს, გადაადგილებას ადამიანების, ვაჭრობას, საქონლით, მომსახურებით, ურთიერთობებს, კულტურულს, ადამიანებს შორის ურთიერთობებს ამარტივებს. დარგობრივ თანამშრომლობის შესაძლებლობას იძლევა უფრო მეც, თქვათ, ენერგეტიკის, ტრანსპორტის, მრავალ დარგებში. პოზიტიურ პერსპექტივებს შორის ხელმოწერამ და რუსეთისგან მოსავალთან საფრთხეზეც საუბრობენ. ხელისუფლებაში ამტკიცებენ, რომ საშიშროება გაანალიზებული აქვთ და მის პრევენციაზე ზრუნავენ. უკრაინაში განვითარებული მოვლენების ფონზე არის გარკვეული მოლოდინი იმისა, რომ შესაძლებელია რეგიონში ზოგადად და უსაფრთხოების საკითხები გააქტიურდეს, თუმცა მთავრობა ყველა ძალისხმევას ახორციელებს მიზნით, რომ მოხდეს ამ საფრთხეების პრევენცია. ასოცირების ხელშეკრულებაზე ხელმოწერამდე მიმდინარე პროცესებში რუსეთის შესაძლო ნეგატიურ როლზე საქართველოში ევროკავშირის წარმომადგენლობის ხელმძღვანელიც საუბრობს. ფილიპ დიმიტროვი მიიჩნევს, რომ მსგავსი სიგნალი რუსეთის მხრიდან ჯერჯერობით არ შეინიშნება. რუსეთთან დაკავშირებით იყო დასმული შეკითხვა. მე მიგყვირს, რომ ქართველები მისმევენ ამ შეკითხვას, იმიტომ რომ ჯერჯერობით ჩვენ არავითარი სიგნალი არ გვაქვს, რომ ეს პროცესი იქნება შეფერხებული რომელიმე მხრიდან, იმედია, ასე სიგნალი არც არასდროს არ იქნება. და თუ ეს მოხდება, ეს იქნება ძალიან დიდი განცხადებისგანი, როგორც ჩვენთვის, ასევე რა თქმა უნდა საქართველოს საზოგადოებისთვის და ქართველებს. საქართველოს სტრატეგიისა და საერთაშორისო ურთიერთობების კვლევის ფონდში ამბობენ, რომ ხელმოწერამდე დარჩენილ დროში რუსეთი მკვეთრი ცვლილებების განხორციელებას ვერ შეძლებს. ძნელია წარმოვიდგინოთ, რომ ამ რამდენიმე თვეში, ვთქვათ, ორ-სამ თვეში, რუსეთმა მოახერხოს რაღაც სერიოზული ცვლილებების, ვთქვათ, განხორციელება ისეთის საქართველოში, რომ ვთქვათ, საქართველოს შიგნიდან უარი თქვას ჩვენმა ხელისუფლებამ ან ხალხის, ვთქვათ, განწყობები იქნას ისეთი, რომ მას ანგარიშის გაწევა მოუწიოს ამ განწყობებისათვის. ძალიან ძალიან წარმოვიდგინოთ, რომ ესეთ ცვლილებას ექნება ადგილი. შეგახსენეთ, რომ ევროკავშირის გადაწყვეტილებით საქართველოსა და მოლდოვასთან ასოცირების ხელშეკრულებებს აგვისტოს ნაცვლად ხელი ივნისში მოეწერება. რაც შეეხება ვიზის ლიბერალიზაციის პროცესს, როგორც ალექსი პეტრიაშვილი აცხადებს, ყველაზე ცუდ შემთხვევაში პირველი ეტაპი 2015, მეორე კი 2016 წლის დასაწყისისთვის დასრულდება.